It's a beautiful night. ყველასთვის საყვარელი და რომანტიკული სცენა მულტფილმიდან ლედი და მაწანწალა. სცენა, როდესაც ორი საყვარელი ცუგა იყოფენ ტრადიციულ იტალიურ კერძს სპაგეტი ხორცის ბურთებით. გადავწყვიტე, რომ ეს სცენა გავაცოცხლო და მოვამზადო ზუსტად ეს კერძი. დავიწყეთ. პირველ რიგში ვამზადებთ იტალიურ სოუსს. დავჭრათ ხახვი, ნახევარი თავი. დავჭრათ ორი კბილი ნიორი. და ავანთოთ ცეცხლი. დავასხათ ზეითუნის ზეთი. დაახლოებით სამი სუფრის კოვზი და ჩავყაროთ დაჭრილი ხახვი და ნიორი. პარალელურად დავადგათ წყალი, მარილიანი წყალი სპაგეტისთვის. დავუმატოთ კონსერვირებული ცოცხალი პომიდორი, უკანოდ. ჩავახეხოთ ერთი ცალი ცოცხალი პომიდორი, რომ უფრო არომატული იყოს სოუსი. სანამ წამოდუღდება, დავუმატოთ ცოტა სტაფილო. ესეც არომატისთვის. ჯერ გავხეხოთ სტაფილო, რომ მარტივად წვრილად დავჭრათ. ვუმატებთ სოუსში და ამოურიოთ. ეს არის ჩემი საყვარელი იტალიური სოუსი. სიმჟავისთვის ვუმატებ ბალზამიკოს ძმარს, შავი ბალზამიკოს ძმარი, ერთი სუფრის კოვზი, ორეგანო, ერთი ჩაის კოვზი, დაღერღილი წიწაკა, ნახევარი ჩაის კოვზი და ბაზილიკი. ესეც ერთი ჩაის კოვზი. ამოურიოთ, უნდა იდუღოს იქამდე, სანამ არ ჩაიშლება პომიდორი მთლიანად და არ მივიღებთ ერთიან სქელ მასას. აი, ნამდვილი იტალიური არომატი იგრძნობა. სოუსი თითქმის მზად არის, დავუმატებთ ცოტა მარილს. ვიწყებთ ხორცის ბურთულების მომზადებას. მარტივად ვკმაზავთ მხოლოდ მარილით და პილპილით, რადგანაც მთავარი გემო იქნება ზუსტად სოუსში. მარილი და პილპილი. ამოურიოთ. წყალიც ადუღდა. სანამ ფორმას მივცემ ხორცს, წყალში ჩავყაროთ სპაგეტი. და მოვხარშოთ 7-8 წუთის განმავლობაში. გვინდა რომ პასტა იყოს al dente, ანუ გადახარშული არ უნდა იყოს. ოდნავ მაგარი. გადავდგათ სოუსი და ვიწყებთ ხორცის ბურთების დაბრაწვას. დავასხათ ზეთი. ცოტა დიდი ბურთები გავაკეთოთ, როგორც მულტფილმშია. გამოგვივიდა 7 ცალი დიდი ზომის ხორცის ბურთულები. კარგად დავბრაწოთ და შემდეგ გადავიტანოთ სოუსში. სანამ ბურთები დაიბრაწება, დავჭრათ მწვანელი. აქ მაქვს ოხრახუში და ქინძი. ხორცის ბურთები თითქმის მზად არის, უკვე დაიბრაწა. გადავიტანოთ სოუსში. დაბალ ცეცხლზე დავდგათ ქვაბი სოუსით და ბურთებით. პარალელურად გადავწვუროთ სպაგეტი. Hey, Joe! You the boss? Mamma mia, mangiare che siti. Now here you are, the best spaghetti in town. და მოვასხათ სოუსი. მგონი გამომივიდა საყვარელი სცენის გაცოცხლება და ესევე გემრიელად უნდა შევჭამო როგორც მულტფილმში.